ალბერტ აინშტაინი, პაბლო პიკასო, მარკ ტვენი, ჩარლი ჩაპლინი, ფრანც კაფკა, უინსტონ ჩერჩილი, ჯიმი ჰენდრიქსი, პოლ მაკარტნი, ბილ გეიტსი, ლეონელ მესი. დამეთანხმებით თამბეჭდავი ჩამონათვალია. მათ ერთი რამ აერთიანებდათ. ყველანი ცაციები იყვნენ. ცაცია ამ ლამაზი. ერთი შეხედვით კნინობით ალერსობითი სიტყვით ქართულში ის ადამიანი აღინიშნება, ვინც ფიზიკური დატვირთვის დროს უპირატესობას მარცხენა ხელს ანიჭებს. იმისთვის კი, ვისაც თანაბარი დატვირთვით შეუძლია გამოიყენოს როგორც მარცხენა, ისე მარჯვენა ხელი, არსებობს საერთაშორისო ტერმინი ამბიდექსტრი. საეკლესიო ისტორიაში მართლმადიდებელ ეკლესიაში ეს საერთოდ არსად არ ფიგურირებს, მემარცხენები და მემარჯვენები. კათოლიკურ ეკლესიაში ინკვიზიციის დროს თითქოს რაღაც ესეთი წარმოდგენები ჰქონდათ, რომ მემარცხენები იყვნენ ეშმაკეულები და რაღაც ბრძოლა ჰქონდათ გამოცხადებული. შემდეგ ეს ყველაფერი ისევ კათოლიკურმა სამყარომაც მიივიწყა და შემდეგ ჩვეულებრივად თვლიან მემარცხენეებს და მემარჯვენეებს. საინტერესოა ისიც, რომ ენაში მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება ასოციაციებისადმი. მაგალითად სიტყვები მარცხი, მარცხიანი, დამარცხება. ასევე ფრაზეოლოგიზმი მარცხენა ფეხზე ადგომა, მარცხნივ წახვალ დაიღუპები. ამის საპირისპიროდ კი ქების და აღფრთოვანების გამომხატველი მარჯვე, გამარჯვება და ასე შემდეგ. ბოლო დრომდე ცაციების მემარჯვენეებად გადაკეთებას დაჟინებით ცდილობდნენ ყველგან. ოჯახშიც, სკოლაშიც. დღეს ამხრივ სიტუაცია და დამოკიდებულება ცაციებისადმი რადიკალურად შეცვლილია და არც თავად მემარცხენეებს აქვთ დანაშაულის და სირცხვილის კაცდა. ძალიან ხშირად ისინი გარშემოწირულობას ასობისას იწყებენ ზევიდან. ამ შემთხვევაში მათ სრული თავისუფლება უნდა მივანიჭოს. თუ კი ურჩევნია, მაგალითად ასო ნ ან წ დაწერო ზევიდან, კი ბატონო, არანაირი პრობლემა ამაში არ არის. ადრე თუნდაც ჩემს ბავშვობაშიც მიჩნეოდა, რომ მოსწავლეს აუცილებლად მომუშავა მარჯვენა ხელით. საბედნიეროდ დღეს ეს დამოკიდებულება არის შეცვლილი, აღარავინ აიძულებს მოსწავლეს წეროს მარჯვენეთი, თუ კი მას ურჩევნია, რომ გამოიყენოს მუშაობის დროს მარცხენა ხელი და ეს ასეც უნდა იყოს. ყველაზე მნიშვნელოვანი კი იმ სტიგმის გაქარწყლებაა, რაც ფაქტს ახლავს. ცაციობა არ არის ნაკლიანი დეფექტი. დომინანტი მარცხენა ხელი ისეთივე ხარისხობრივი სხვაობა შეიძლება იყოს ადამიანისთვის, როგორც ჟღალი ან წაბლისფერი თმა. მემარცხენის მემარჯვენედ გადაკეთების შემთხვევაში გარკვეული დარღვევები იჩენს თავს. ძილის დარღვევები, უმადობა, ენის ბორციკი, წიკები, აღგზნებადობა და გაღიზიანება, ანუ მოძრაობა და აპათია. ბოლშევიზმის პრინციპით, ვინც მეტნი ვიყავით, მე მემარჯვენე ვარ და ამიტომ იქით ვათვლი ჩემ თავს, გადავწყვიტეთ, რომ ისინი, ვინც ნაკლები არიან, არ შეიძლება რომ იყვნენ. და უნდა იყვნენ ისეთები, როგორც ჩვენ ვართ. ჩვენი სამყარო ადამიანთა მორგებულია მემარჯვენესათვის, ნებისმიერი ინსტრუმენტი იქნება ეს, კალმისტრები, რეულები, ყველაფერი არის იმისათვის, რომ ისინი მოხერხებულად გამოიყენოს მემარჯვენე ადამიანმა. Ну, ცნობილი ესეთი შეხედულება არის დღეს, რომ ესენი არიან განსაკუთრებით ნიჭიერი ადამიანები. მე გაცილებით მიჩვენე ეს შეხედულება იმ ძველ შეხედულებას, რომ ისინი იყვნენ უნჭოები, ცუდები, ავები, კუდიანები. თუმცა არც ასეთი გადამეტებული დამოკიდებულების მომხრე ვარ. სოფლის მოსახლეობის 10-17% ცაცია. სხვათა შორის ეს მაჩვენებელი მზარდია და ამას საქართველოში წარმოებული კვლევებიც ცხადყოფს. ცაციებს შორის მამრობით ისქესის წარმომადგენლების ჭარბობა. შემოქმედებით სფეროში არაპროპორციულად მეტია ცაცი ადამიანი. მაშინ, როდესაც მათი რიცხვი საგრძნობლად ნაკლებია ტექნიკურ სფეროში მოღვაწეთა შორის. ერთ-ერთი ბოლო კვლევის მიხედვით, ცაციათა შორის არაპროპორციულად მეტია მაღალკვალიფიციური სპეციალისტების რიცხვიც. 53% 38-ის წინააღმდეგ. ასე რომ, დაიცავით და დააფასეთ მარცხენა ხელისუფლება.